ვიცი რომ პრეზიდენტი დღეს მძიმე ვითარებაშია და ინფორმაციულად იზოლირებულია გარკვეულ პირთა ჯგუფის ძალისხმევის შედეგად. ისიც ვიცი რომ ხშირ შემთხვევებში შეგნებულად ხდება პრეზიდენტის რთულ მდგომარეობაში ჩაყენება. კატეგორიულად მიუღებლად მესახება ნებისმიერი ძალის მხრიდან პრეზიდენტის შანტაჟირების მცდელობა. აუცილებელია გავითვალისწინოთ იმ ათასობით და ათიათასობით ადამიანის ნება, ვინც შეურაცხყოფილია საარჩევნო პროცესში არსებული დარღვევებით და მათი ძირითადი კონსტიტუციური უფლებების იგნორირებით. მაგრამ არ აკეთებს რადიკალურ განცხადებებს და არ მონაწილეობს ქუჩის აქციებში, სამოქალაქო დაპირისპირებისა და ძალადობის თავიდან ასაცილებლად. ამ კუთხით მივესალმები და მხარს ვუჭერ სახელმწიფო ბლოკის მხრიდან გულში გაჟღერებულ წინადადებას, რომ ახლად არჩეულმა პარლამენტმა აუცილებლად დაიწყოს მუშაობა და იფუნქციონიროს მხოლოდ დროებით ახალი რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე. მშვიდობა და იყოს მშვიდობა, მე მგონი ეს მხარდასაჭერი და მისასალმებელია. ღმერთი ფარავდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ეს არის სისრუე, მორიგი დეზინფორმაცია, რომელსაც მე არ ვიცი რაში ჭირდება თუ ხაჯარის ტელევიზიას ქონია უფლება გაეშუქებინა და გადაეღო ეს მიტინგი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველოში მცხოვრებ ადამიანს კონდეს უფლება მიიღოს და შევინახოთ. რა იმდენს?